მოცემულია სამი ერთმანეთისგან განსხვავებული მრუდი ფუნქცია და მათ შორის დამოკიდებულება არის შემდეგნაირი, რომ ერთ-ერთი არის f-ი, მეორე არის მისი გაწარმოების შედეგად მიღებული ფუნქცია, ხოლო მესამე არის პირველი ფუნქციის მეორე რიგის წარმოებული, ანუ ორჯერ გაწარმოების შედეგად მიღებული ფუნქცია. და უნდა დავადგინოთ, რომელი არის f-ი, რომელია f' და რომელია f2'. ნუ პირველ რიგში მოდი დავიწყოთ აი ამ პარაბოლით, რომელიც არის იდეაში ამოტრიალებული პარაბოლა, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ მას აქვს უარყოფითი კოეფიციენტი და მოდი ავხსნათ ეს ფუნქცია. როგორ გამოიყურება მისი წარმოებული იდეაში? ანუ პირველ რიგში ვხედავთ, რომ მარცხენა მხარეს ხებთან ნაკადი, ანუ წარმოებულები არიან მზარდები, მაგრამ მათი დახრის კოეფიციენტი ნელ-ნელა მცირდება. ანუ იდეაში არ უნდა მეთქვა მზარდები პირიქით, არიან კლებადები, გამომდინარე იქიდან, რომ მისი დახრის კოეფიციენტი საკმაოდ ციცაბოა, ამის შემდეგ უფრო და უფრო ნაკლებად, ასე ვთქვათ, მზარდი კოეფიციენტი აქვს და ბოლოს უკვე ის ხდება ნულის ტოლი. ესე იგი, მოცემული x-ისთვის მოცემულ წერტილში ფუნქციის წარმოებული ხდება ნულის ტოლი, რადგან ამ წერტილზე რომ ხები გავატაროთ, ეს არის აბსოლუტურად ჰორიზონტალური. ნუ იდეალურად ჰორიზონტალური წრფი არ არის, მაგრამ მისი დახრის კოეფიციენტი არის 0, ეს იმას ნიშნავს, რომ მოცემულ x-ში ამ ფუნქციის წარმოებული იქნება ნულის ტოლი. და თუ დავაკვირდებით სხვა ორ გრაფიკს, ვხედავთ, რომ ზუსტად იგივე x-ისთვის, მაგალითად ეს ლურჯი ფუნქცია არის ნულის ტოლი. ამიტომ იდეაში შეგვიძლია დავუშვათ, რომ s თუ f-ია, მეორე იქნება f', მაგრამ მოდი ვნახოთ ამის შემდეგ რა ხდება. ჩვენ ვხედავთ, რომ როცა 0 გახდება ფუნქციის წარმოებული მოცემულ x-ში, როცა გავივლით ამ x ხებთან ნაკადი არის კლებადი. აი ნახეთ, კლებადი და უფრო უარყოფითი დახრის კოეფიციენტის მქონე ხდება. ანუ მოცემული x-ის შემდეგ. რასაც ვერ ვიტყვით სამწუხაროდ აი ამაზე, იმიტომ რომ ხედავთ, რომ აქ არის მზარდი, ესე იგი, პირველ რიგში რომ განვიხილოთ ესეთი რაღაცა, ანუ მოცემული მაქვს კლებად მხებთან ნაკადი, რაც სწორია, აქ მაქვს კლებად მხებთან ნაკადი, თუმცა ბუნებრივია აქ ჩემი ფუნქცია გახდა ნულის ტოლი, მაგრამ აი ეს მეორე ნაწილი რატომღაც არც თუ ისე რეალურია და არ შეესაბამება რეალობას. ამიტომ მოდი განვიხილოთ მეორე ვარიანტი აი სიტყვაზე, შეიძლება თუ არა მესამე ფუნქციის გრაფიკი იყოს პირველის წარმოებული. აი ზუსტად იგივე x-ში ხდება ფუნქცია ნულის ტოლი, აი ნახეთ. თუ ეს იქნება f(x)-ი და რადგან მე ვიცი რომ მოცემულ წერტილში, აი მოცემული x-ისთვის ფუნქციის წარმოებული უნდა იყოს ნულის ტოლი, რადგან ხები არის ჰორიზონტალური, აქაც ვხედავთ რომ მოცემულ x-ში ფუნქცია ახდენს ნულის ტოლ მნიშვნელობას. ანუ ის იწყებს საგრძნობლად დიდი მნიშვნელობებიდან, აი ხებთან ნაკადს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობები და ხებთან ნაკადის დახრის კოეფიციენტს რადგან დიდი მნიშვნელობები აქვს, საკმაოდ დიდი მნიშვნელობებიდან ისინი იწყებენ შემცირებას, ამის შემდეგ მოცემულ x-ში ხდება ნულის ტოლი და შემდგომში აგრძელებს ისევ ვარდნას, როგორც აი აგერ ხებთან ნაკადები აგრძელებენ ვარდნას. და ეს არის ლოგიკური, ანუ იდეაში ყველაზე ახლო ვარაუდი არის ის, რომ თუ პირველი გრაფიკი იქნება f(x)-ი, მესამე იქნება f'(x)-ისა. მოდი კიდევ ერთხელ განვიხილოთ. ესე იგი, იდეაში მოვდივარ მინუს უსასრულობიდან, სადაც წარმოებული, ანუ ხებთან ნაკადი საკმაოდ დიდი მნიშვნელობიდან ნელ-ნელა დაბალ მნიშვნელობებში გადადიან და მოცემულ წერტილში ხდებიან ნულის ტოლი და ბუნებრივია, საკმაოდ დიდი მნიშვნელობიდან წარმოებულთა ნაკადი მცირდება და მოცემულ წერტილში, მოცემულ x-ში ხდება ნულის ტოლი, რის შედეგადაც ეს წარმოებულთა ნაკადები აგრძელებენ შემცირებას. და ეს არის ზუსტად აღწერილი მესამე ფუნქციაში. თუმცა აი ამის შემდეგ, აი ამ x-ის მერე მართლა არ ვიცი რა ხდება და არ ვიცი როგორ გაგრძელდება ფუნქცია, ნებისმიერი ორიენტაციით შეიძლება გაგრძელდეს, მაგრამ ზუსტად ვერ ვიტყვი რომ ეს არის მაინც და მაინც, თუმცა მოცემული შუალედისთვის, აი დაახლოებით აქედან აქამდე შუალედისთვის, x-ი რო განვიხილოთ აქედან აქამდე. ძალიან კარგად ემთხვევა ეს ორი ფუნქცია ერთმანეთს. სადღაც აქედან აქამდე, ბუნებრივია წარმოებული იკლებს ხდება ნულის ტოლი მოცემულ x-ში და შემდგომში ისევ აგრძელებს კლებას. ოღონდ უარყოფითი ხდება. ამიტომ ყველაზე ახლო, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ყველაზე ახლო ვარაუდი არის ის, რომ თუ ეს ფუნქცია f-ია, ბუნებრივია მესამე ფუნქცია იქნება f'(x). თუმცა ეს არის არაზუსტი, გამომდინარე იქიდან, რომ მე არ ვიცი რას აკეთებს ფუნქცია მოცემული x-ის შემდეგ. მაგრამ მოდი ვნახოთ ეს რას შეესაბამება, ანუ იდეაში f-ი გამოვიყენეთ, f' გამოვიყენეთ და ეს უნდა იყოს f2', ანუ იდეაში მოცემული ფუნქციის წარმოებული უნდა იყოს მეორე ფუნქცია და მოდი ვნახოთ რამდენად სწორია ეს ყველაფერი. ვხედავთ რომ აი აგერ ხებთან ნაკადი კლებადია, აი ნელ-ნელა უახლოვდება ჰორიზონტალურობას. ხედავთ როგორ ციცაბო არის, ამის შემდეგ ნაკლებად ციცაბოა და ბოლოს უკვე ხდება ჰორიზონტალური. ანუ მოცემულ წერტილში ფუნქციის წარმოებული უნდა იყოს ნულის ტოლი. და ზუსტად იგივე x-ისთვის ჩვენ ხედავთ რომ აი აგერ მართლაც რომ ფუნქციის წარმოებული არის ნულის ტოლი. ანუ ეს დამთხევა გვაქვს. კარგით.
ამის შემდეგ მოცემულ წერტილში არის გადაღუნვის წერტილი, ეს იმას ნიშნავს, რომ ესე იგი, თუ მოდიან მხებთან აკადი, აი ესეთი კლებადი მნიშვნელობა, კლებადი, ასე ვთქვათ, ორიენტაცია აქვს, და ამის შემდეგ ისინი ხდებიან მზარდები, აი ნახეთ. ანუ თუ ამ წერტილამდე, მოცემულ წერტილამდე მხებთან აკადი იყო უარყოფითი და კლებადი, მოცემული წერტილის გავლის შემდეგ ისინი ნელ-ნელა ნულს უახლოვდებიან. ანუ ნაკლებად უარყოფითები ხდებიან. ეს იმას ნიშნავს, რომ ფუნქციის წარმოებულს მეორე ნული უნდა ქონდეს მოცემული x-ისთვის. და ვნახოთ. აი ზუსტად იგივე x-ისთვის, ფუნქცია მართლაც რომ ნულის ტოლი ხდება. მაგრამ ფუნქციას აქვს ასევე მესამე ნული და ეს ნული გახლავთ მისი გადაღუნვის წერტილი და ბუნებრივია, გადაღუნვის წერტილის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, წარმოებული უნდა იყოს ნულის ტოლი. და ყველაზე ახლო, ასე ვთქვათ, ვარაუდი, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს არაზუსტი ამოცანა არის, ეს არის უბრალოდ ვარაუდის დონეზე ამოცანა, თუმცა ჩვენ ვნახეთ, რომ ნულები ერთმანეთს ემთხვევა, აი მოცემულ წერტილში ფუნქციის წარმოებული ნულის ტოლი ხდება და ვიცით, რომ მაღალი მნიშვნელობიდან დაბალი მნიშვნელობისკენ მიდის მოცემული ფუნქციის წარმოებული და ეს გამოვიყენეთ იმის, ასე ვთქვათ, დასადგენად, რომ თუ ეს f-ია, ეს იქნებოდა f'(x)-ისა და ამის შემდეგ f'-დან გადავედით f2'-ში, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ვიპოვეთ f2'-ის ნულები, ის არის აქ, სადაც ესე იგი მხებთან აკადი უახლოვდება ჰორიზონტს და ხდება ნულის ტოლი, ამის შემდეგ მეორე ნული აგერ გვაქვს და ბუნებრივია აქაც არის დატანილი და ბუნებრივია გადაღუნვის წერტილის ნულიც. და ყველაზე ახლო მიახლოება იდეაში გამოვიდა ისევ ეს, რომ ესე იგი f არის პირველი ფუნქცია, f' არის მესამე ფუნქცია, ხოლო f2' გახლავთ შუა ფუნქცია.